გაბრიელ ნაკაშიძე 6 წლის. სწავლობ პირველ საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმეა ხატვა და ფერმოთხი. უფრო მიყვარს ხატვა. ხატვა რომ დავიწყე, ვიყავი 5 წლის. მე ვიცი სახლის ხატვა, მანქანის ხატვა, სურათების ხატვა, მაგიტას ხატვა. ყველაზე ძნელია მანქანის დახატვა. ყველაზე ადვილია სახლის დახატვა. ჩემი საყვარელი ფერია ცისფერი. არ მიყვარს მწვანე ფერი, იმიტომ რომ ბალახის ფერია. მე ახლა დავიწყე ნახატების შეგროვება. უკვე მაქვს ერთი კარგი ნახატი. ამ ნახატზე ხატია სახლი, მაგიდა, სკამები, ფეჩი, ბურთები. მე მინდა გავყიდო ჩემი ნახატები. თითო ნახატი ეზირება 20 ლარი. მე როცა ფული მაქვს, ყიდულობ ხილს. ჩემი საყვარელი ხილია მარწყვი. საყვარელი საჭმელია სუპი. ჩემი წოლი ყველაზე კარგად გააკეთებს სოუსს. შეყვარებული ახლა არ მყავს, ბაღში მყავდა. კარგი გოგო იყო, მაგრამ სხვა სკოლაში სწავლობს. წელს რომ მოვიყვან, ვიქნები 20 წლის. მეყოლება ორი შვილი და ერთი ცოლი. შვილებს დავარქვი მათეს და იოანეს. ჩემ ცოლს დავამქვევ ლანას. ჩემი სკოლა ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ მყავს კარგი კლასელები. ყველაზე ცელქია სესილი შაინით. ყველაზე ჭკვიანია მათე ზოიძე. ყველაზე შვიდია ლუკა ჭყუბაძე. მე ვარ ყველაზე კეთილი და მე ვარ მეგობრი. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. საყვარელი მასწავლებელია თამარი მასწავლებელი. ლამაზია, ღიარულია, ცოტა სკვირის. რომ გავიცები, მინდა გამოვიდე პოლიციელი. ბავშვობაში მინდოდა გამოვსულიყავი შავი სპაიდერმენი. ახლა მინდა ვიყო 5 წლის, იმიტომ რომ მომენატრა ბაღი. სახლში ვცხოვრობ მე, მამა, დედა, ჩემი ძმა არის 5 წლის, ქვია სანდრო. ისა ღიარული და ცოტა ცელქი. ჩემი აზრით, რომ გაიქცევა, გამოვა მეხანძრე. მამიკო არის ვაჟკაცი და ღიარული. დედიკო არის ლამაზი, საყვარელი და თბილი. ძალიან ვუყვარვარ და სულ მეხუთება. ჩემი საყვარელი მურთმენია პანჩი. სამოგვავროდ მინდა წავიდე ჩინეთში. წინა ბავშვამ დამიტოვა კითხვა. რა არის ჩემი ოცნების საჩუქარი? ჩემი ოცნების საჩუქარია ნამდვილი მანქანა. შემდეგ ბავშვს ვუტყუებ კითხვას, რომელია მისი საყვარელი თამაში? ჩემი საყვარელი თამაშია გელობანა გაშობანა. ბედნიერება არის თამაში და დედა ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.